თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროების ბიუჯეტი მცირდება, ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევები კი უფრო მწვავდება. ჩვენი სტუმარი დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს თავმჯდომარე ნინო ბუჟანაძეა, ჩვენს შეკითხვებს რამდენიმე წუთში ასევე უპასუხებს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ანი მიროტაძე. მოგესალმებით, საღამოშიდობისა დიდი მადლობა, რომ პასუხობთ მაესტროს შეკითხვებს. თავდაპირველად საუბარს დავიწყებ ქალბატონ ნინოსთან. ქალბატონ ნინო, მაშინ როდესაც ქვეყნის წინაშემ მდგარი უამრავი გამოწვევის პარალელურად ისლამურმა სახელმწიფომ კავკასიის რეგიონის ხარჯზე ხალიფატის გაფართოება დაანონსა და როდესაც ყველა თანხმდება, რომ საჭიროა მეტი მობილიზაცია და კონცენტრაცია ამ პრობლემის ირგვლივ, რამდენად მისაღებია თქვენთვის ამ საფრთხის გათვალისწინებით შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების ბიუჯეტის შემცირება? გისმენთ. მოგესალმებით, საღამომშვიდობისა. ეს საფრთხე მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია და შეგახსენებთ, რომ ამაზე მე უკვე კარგახანია ვსაუბრობ და ვთქვი იმის თაობაზეც, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში განხორციელდეს საგანგებო ზომები, მათ შორის პანკისის ხეობაში. ჩვენ ნამდვილად ძალიან უნდა დავაფასოთ ის, რომ პანკისის ხეობის აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობისა ნამდვილად იკავებს ძალიან ჯანსაღ პოზიციას. ძალიან მნიშვნელოვანია აქ და დასაყრდენია ის, რომ უხუცესთა საბჭომ პირდაპირ თხოვნით მიმართა საქართველოს ხელისუფლებას და ხელმძღვანელობას იმასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ როგორმე გაკონტროლდეს ვითარება და პანკისიდან ახალგაზრდები ისლამურ სახელმწიფოში საბრძოლველად არ გაემგზავრნონ. ეს არის ის ბაზისი, რომელიც გონიერმა ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ხეობის მოსახლეობის პოზიცია და მით უფრო ამ შემთხვევაში უხუცესთა საბჭოს პოზიცია მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მე სამწუხაროდ ვერ დავინახე ხელისუფლების მხრიდან ვერანაირი მოქმედებები ამ მიმართულებით. ძალიან სერიოზულად უნდა მუშაობდეს კონტრდაზვერვა, ძალიან სერიოზულად უნდა მუშაობდეს ადგილობრივი ხელისუფლება. მართლაც ახალგაზრდებთან უნდა მიმდინარეობდეს უსერიოზულესი მუშაობა იმისათვის, რომ კარგად აუხსნან ამ ადამიანებს, რასთან აქვს სინამდვილეში საქმე, იმიტომ რომ ნამდვილად ყველა ის ახალგაზრდა, რომელიც ან უკვე გაემგზავრა იმის და მიუხედავად, უბრალოდ ნაწილი უკვე გარდაიცვალა სამწუხაროდ, მაგრამ ცოცხლებიც კი ვინც იქ არიან, უკვე არიან მსხვერპლნი და მართლა ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ ისინი ფიზიკურად განადგურდებიან და ძალიან დიდი საფრთხეა იმისა, რომ არ მოედოს ესენი ახალგაზრდობას. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტის შემცირება ეხა ამ ფონზეც, რა თქმა უნდა, სასურველი არ არის, თუმცა მე რასაც ვხედავ, იმდენად არაკომპეტენტურია სამწუხაროდ ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ ბიუჯეტი მეტი ექნება თუ ნაკლები ექნება, ამას ნამდვილად სამწუხაროდ პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. ისე მე ამაზეც ვაფრთხილებდი როგორც ხელისუფლებას, ასევე ჩვენ საზოგადოებას და ის ლამაზი სიტყვა, რომელსაც ახლა ხელისუფლება იყენებს ბიუჯეტის კორექტირებასთან დაკავშირებით, სინამდვილეში არის ბიუჯეტის სეკვესტრი და ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენი მთავრობა თავის საქმიანობას ვერცერთი მიმართულებს. უწუნებთ ქალბატონ ნინო საქმიანობას, გასაგებია. აი, რუსეთშიც მაღალი თანამდებობის პირები ერთმანეთს საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ICC-დან საკმაოდ სერიოზული საფრთხე არსებობს მათი ქვეყნის მიმართ. ჯიჰადისტების გააქტიურება ჩრდილო კავკასიაში, არის ეს ის თემა, რომლის ირგვლივაც შესაძლებელია, რომ ასე ვთქვათ, იყოს თანხვედრა საქართველოსა და რუსეთის პოზიციებში? ანუ შესაძლოა, რომ ერთნაირად პრიორიტეტული იყოს ამ ორი ქვეყნისთვის, მე გულისხმობ რუსეთს და საქართველოს, რა თქმა უნდა, ანუ ძალისხმევის კოორდინირებას, აი რა შეეხება. არის ეს სავარაუდო ან შესაძლებელი თქვენი აზრით? ძალიან დიდი მადლობა, ვთვლი რომ ძალიან სწორად დასვით კითხვა და ძალიან გამბედავად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მედიის წარმომადგენლებს უბრალოდ ეშინიათ ამ მიმართულებით კითხვის დასმა. მე არაერთგზის მითქვამს, რომ ჩვენ რუსეთთან გვაქვს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი განსხვავებული და რადიკალურად განსხვავებული ხედვები და ინტერესები, მაგრამ ამავდროულად მე ეს არაერთგზის მითქვამს ადრეც, არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, სადაც ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. ჯერ კიდევ, ესე ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს საფრთხის წარმოქმნამდე მე ყოველთვის ხაზს უსვამდი იმას, რომ საქართველოსთან მიმართებაში რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორს ხედავდეს, იმიტომ რომ ჩრდილო კავკასიაში მშვიდობის დამყარებაში საქართველოს ადგილი და როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია და რუსეთისთვისაც. აი აქ არის ზუსტად, როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ და დასვით კითხვა, გადაკვეთის წერტილი, სადაც შეიძლება ძალიან სერიოზულად დაემთხვეს და უბრალოდ უკვე ემთხვევა რუსეთის და საქართველოს ინტერესი და ეს შეიძლება გონიერმა ხელისუფლებამ საქართველოს ინტერესების სასარგებლოდ ძალიან მნიშვნელოვნად გამოიყენოს. მე ახლა მინდა გაგახსენოთ კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, გავრცელებული, ესე ვთქვათ,
სურვილი ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილისა, რომლებიც მოუთმენლად ელიან და რომლებიც ნატრობენ იმას, რომ რუსეთი დაიშალოს როგორც სახელმწიფო და დღევანდელი გადმოსახედიდან შეხედონ, მე ეს ადრეც ვთქვი, რუკას კარგად დახედეთ მეთქი მეგობრებო, როდესაც თქვენ რუსეთის დაშლასზე ოცნებობთ მეთქი, მე ნამდვილად არ მინდა რუსეთი დაიშალოს, არა იმიტომ, რომ რუსეთს გულშემატკივრობ, არამედ იმიტომ, რომ უპირველეს ყოვლისა ჩემს ქვეყანას გულშემატკივრობ და ეხლა მით უმეტეს, ესე ვთქვათ, კატასტროფული საფრთხე შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოსათვის, რუსეთის, ასე ვთქვათ, რეგიონში გავლენის დასუსტება ჩრდილო კავკასიამ აქვს მემხედველობაში, ან მით უმეტეს ღმერთმა არქნას და რუსეთის დაშლას. ძალიან რთულია პოლიტიკა ზოგადად, მით უმეტეს დღევანდელი ვითარება და აქ ჩვენი ინტერესები ნამდვილად. გასაგებია, თუმცა უნდა ვთქვა, რომ რამდენიმე დღის წინ ჩემი სტუმარი იყო ნიკა რურუა, უშირობისა და თავდაცვის კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარე, რომელმაც თქვა, რომ ის საფრთხე, ის მასშტაბური საფრთხე, რომელიც საქართველოს რუსეთიდან ემუქრება, ვერ შეედრება ICC-დან მომდინარე საფრთხეს. კარგით, მე მინდა ჩვენ საუბარში აი თქვენ გააჟღერეთ აქ პრეტენზიები გარკვეული. უბრალოდ იმდენად არასერიოზული განცხადებაა და სასაცილო განცხადება, რომ არ ძღირს ამაზე კომენტარის გაკეთება. კარგით, ხაბტო ნინო, ანი მიროტაძეა ჩვენი სტუმარი. მე მინდა რომ მოусმინოთ მას, მის პოზიცია მოვისმინოთ და შემდეგ დაგემშვიდობებით უკვე თქვენს მიერ გაჟღერებულ გარკვეულ პრეტენზიებზე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მიმართებაში. მოდით საუბარში ჩავდოთ, ხაბტო ანი და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით კვლავ და თუ გეგნებათ სურვილი რომ რეპლიკის სახით მას გამოეხმაუროთ, მოგცემთ ამის საშუალებას. კაპიტანი ანი მიროტაძე, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეა ჩვენი სტუმარი. კაპიტანო ანი, თქვენ უსმენთ ნინო ბურჯანაძეს, რომელიც ამბობდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძალიან ისე იმუშავა არასწორად და არანაირი ღონისძიება არ გაატარა იმისათვის, რომ შეწყდეს პანკისიდან სირიაში ახალგაზრდების გადინება და რომ ბიუჯეტი არ შემცირდეს, მაინც და იყოს ის ბიუჯეტი, რომელიც იყო აქამდე, აზრი არ აქვს, რადგან ეს უწყება ვერანაირ ღონისძიებებს ვერ ჩაატარებს პრევენციისათვის. თუ შეიძლება მის აი ამ კომენტარს გამოეხმაუროთ, როგორ თვლით თქვენ რამდენად სათანადოდ იმუშავა ძალობანმა უწყებამ აი ამ მიმართულებით გისმენთ. მადლობა, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. მოგესალმებით. მე მინდა ძალიან კონკრეტული ციფრები გითხრათ. თავდაცვის ბიუჯეტის, თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი შემცირდება 6.1 მილიონ ლარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი 10 მილიონი ლარით და აქვე მივამატებ იმასაც, რომ 36 მილიონი გადავა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, რაც საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც დიდი შემცირება ამ ორი ძალოვანი უწყების ბიუჯეტის არ ხდება, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ ამით საფრთხის ქვეშ არ დადგება არანაირად ქვეყნის უსაფრთხოება. თქვენ ახლა მოგწონთ ხაბატონ ანი, ეს ყველაფერი მოხდება საქმეთა სამინისტროს მუშაობა. დავასრულებ, ეს ყველაფერი მოხდება მხოლოდ შრომითი ანაზღაურების ფონდიდან, რაც ასევე არის იმის მანიშნებელი, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს არ აისახება იმ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაზე, რომელსაც უსაფრთხოება ჰქვია. რაც შეეხება იმას, მე მომწონს თუ არ მომწონს, ჩვენ ვართ ახლა ძალიან რთულ რეალობაში და ეს რთული რეალობა არ არის ქართული ოცნების პრობლემა მხოლოდ. მე მიმაჩნია, რომ რეალობა, რომელიც შეიქმნა ჩვენი ქვეყნის ირგვლივ, არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ირგვლივ შექმნილი და ნომერ პირველი საკითხი დღის მსოფლიო პოლიტიკის არის ტერორისტთა ბრძოლა და ამ შემთხვევაში ჩვენ ყველას გვაერთიანებს ეს საკითხი. რამდენად სწორად იქცევა კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება, შესაძლოა იყოს განშისება, თუმცა მე ვერ ვხედავ სერიოზულ ხარვეს. გეთანხმებით იმაში, რომ არის ბევრი სამუშაო, იმაზე ბევრად მეტი ყოველთვის, ვიდრე მუშაობს ხელისუფლება, ვინაიდან რისკები, საფრთხეები ყოველთვის არის ძალიან მაღალი, ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებით და ეს ახალი არ არის, ჩვენი ხელისუფლებისთვის მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის ბევრად უფრო მეტი შრომა დასჭირდება ყველა ხელისუფლებას იმისთვის, რომ ქვეყნის უსაფრთხოება იყოს დაცული. აქვე მინდა აუცილებლად გამოვეხმაურო ხალბატონ ნინოს და დავით ახმო იმაში, რომ და მეც გამოვთქვა ჩემი დამოკიდებულება, ისევე როგორც ხელისუფლების და ნარჩენი წარმომადგენლების პოზიცია გახლავთ ეს, რომ განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის პანკის სხეობის მაცხოვრებლებს, რომლებიც აბსოლუტურად სახელმწიფოებრივად აზროვნებენ და ჩვენთან ერთად განან უსაფრთხოების სადარაჯოზე. არ ვერ დავეთანხმები იმაში, რომ ხელისუფლება რაიმე საკლებს იმას, რომ საფრთხე როგორღაც თავიდან ავიცილოთ, ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. თუ არსებობს შეცდომები, ალბათ არსებობს შეცდომები, ჩვენ არ გაუბივართ არც ამას, მაგრამ მე აი რაიმე კონკრეტული ძალიან მნიშვნელოვანი შეცდომა ნამდვილად არ მახსენდება, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ დაუშვა. და აქვე მინდა გითხრათ ისიც, რომ ქვეყნის უსაფრთხოება იმ
იმდენად მნიშვნელოვანია და შესაძლოა იმდენ ხარჯთან იყოს დაკავშირებული, რომ შესაძლოა არც ერთი ბიუჯეტი არ იყოს, არასოდეს ამას, ვინაიდან ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიძლება ითქვას ძალიან მნიშვნელოვანი, ნომერ პირველი მნიშვნელობის საკითხი ნებისმიერი ქვეყნისთვის, მით უმეტეს ჩვენი ქვეყნისთვის, ვინაიდან ვიცით, რომ ტერორიზმი არის მთავარი საფრთხე და მინდა გითხრათ, რომ მთელი ჩვენი რესურსი, არა მხოლოდ ფინანსური, არამედ ადამიანური რესურსი სწორედ მობილიზებული არის იმისთვის, რომ რა შეიძლება მეტი გაკეთდეს იმისთვის, რომ ამ საფრთხემ ჩვენ არ დაგვაზიანოს. თქვენ შეფასებებს როგორ გამოეხმაურება ნინა ბურჯანაძე, ეთანხმება თუ არა დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს თავმჯდომარე? მივცეთ მას საშუალება რეპლიკის სახით გამოგეხმაუროთ. ქალბატონ ნინო, როგორ შეაფასებთ და როგორ გამოეხმაურებით ქალბატონ ანის გისმენთ? თუ გაქვთ სურვილი რეპლიკის სახით, ხა მე ნამდვილად ქალბატონ ანისთან საკამათო არაფერი არ მაქვს, ხა გასაგებია ის ხელისუფლებაშია და პოზიტიურად შეაფასებს ხელისუფლების ქმედებას, თუმცა მან ძალიან ბევრი სწორი აქცენტი და ხაზგასმა გააკეთა ნამდვილად, შემიძლია ვთქვა, მე ვარ ოპოზიციაში და მე ძალიან შეიძლება უფრო მეტის თქმა შემიძლია და ვხედავ იმ ხარვეზებს, რომელიც უდაოდ არის, ხა შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც იმას ვერ ახერხებს დაადგინოს ქვეყანაში რამდენი ვებხვი და ლომი დარბის დედაქალაქში და რა ვითარებაა, და შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც აკეთებს განცხადებას, რომ ჩვენ ხო ვერ ავიღებთ ამაზე პასუხისმგებლობა, შეიძლება კიდევ იყოს ქალაქში ვებხვებიო, ის რომ ნამდვილად ხა ისლამური სახელმწიფოს საფრთხეს ვერ შეებრძოლება ადეკვატურად და ვერ გააკეთებს იმას, რაც გასაკეთებელია, ფაქტია. გარდა ამისა, ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, აი ამას დავასრულებდი, ამ კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანია მეზობელ სახელმწიფოებთან ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა და უპირველეს ყოვლისა რუსეთთან, რასაც სამწუხაროდ ვერც ეს ხელისუფლება ამასაც ვერ მოახერხებს. ესე რომ ამას ჩვენ ნამდვილად თვალი უნდა გაუსწოროთ და ძალიან სერიოზულ საფრთხეებს ველოდოთ. მადლობა ნინო ბურჯანაძეს და ანი მიროტაძე კვლავ. კაპიტანო ანი, კიდევ ერთი პანკისელი გარდაიცვალა გუშინ. თქვენი ოპონენტები მთავარ პრობლემად იმისა, რომ პანკისიდან სულ მეტი ახალგაზრდა მიდის სირიაში, ასახელებენ უმუშევრობას და აი ამ სოციალურ მიმართულებას და ასევე იმას, რომ განათლების პრობლემა რეალურად აკეთებს თუ არა ხელისუფლება რაიმეს ამ მიმართულებით ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ისლამური რადიკალიზაციის საფრთხის ასაცილებლად. რა კეთდება? მინდა პირველ რიგში მიუსამძიმ რო ოჯახს, ეს არის ძალიან დიდი ტრაგედია და დიდი დანაკლისი, იმიტომ რომ თითოეული მოქალაქე არის ჩვენი, თითოეული აი ესეთი მძიმე შედეგი არის ჩვენი სერიოზული დანაკლისი, ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმო და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რამდენად მძიმეა ეს შედეგები, იქნებ ეს კარგი მაგალითი იყოს ყველასთვის, ვისაც შეიძლება ქონდეს მსგავსი სურვილი, თუნდაც იმ სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც უდაოდ არის ჩვენს ქვეყანაში და არა მხოლოდ პანკისის ხეობაში. სოციალური პრობლემატიკა, მათ შორის უმუშევრობა და ასე შემდეგ, ზოგადად არის ქვეყნის პრობლემა. თქვენ იცით, რომ ბოლო კვლევების მიხედვით ის არის ერთ-ერთი მთავარ პოზიციაზე და რასაკვირველია ჩვენ, და ეს არ დაწყებულა ახლა, ცუდი ის არის, რომ ჩვენ მძიმე მემკვიდრეობა მივიღეთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს რასაკვირველია იმას, რომ ხელისუფლებას არ აქვს პასუხისმგებლობა აღებული იმაზე, რომ ეს მძიმე მოცემულობა შეცვალოს. რა თქმა უნდა, ვაკეთებთ ყველაფერს. ხშირ შემთხვევაში გარემოებები გვიშლის ხელს იმისთვის, რომ ბევრად უფრო ეფექტური იყოს ჩვენი მოქმედება. დიდი მადლობა ქალბატონო ანი, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენი რო იწურება. ჩვენ შეკითხვებს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ანი მიროტაძე პასუხობდა. კონტაქტი 6-ზე, ხვალამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის.